თავი მეცხრე. ეგვიპტის ქვეყნიდან გამოსვლის მეორე წლის პირველ თვეს ელაპარაკა უფალი მოსეს სინაის უდაბნოში და ეაღასრულონ ისრაელის ძეთ პასექი მისთვის დანიშნულ დროს. ამთვის მეთოთხმეტე დღეს, მწუხრის ჟამს, მისთვის დანიშნულ დროს, ყოველი მისი დადგენილებისა და წესისამებრ აღასრულეთ იგი. უთხრა მოსემ ისრაელიანებს პასექის აღსრულების შესახებ. Da აღასრულეს პასექი პირველითვის მეთოთხმეტე დღეს, მწუხრის ჟამს, სინაის უდაბნოში. ყოველივე როგორც უბრძანა უფალმა მოსეს, ისე აღასრულეს ისრაელიანებმა. Da იყვნენ კაცები, რომლებიც ადამიანის გვამთან შეხებით გაუწმიდურდნენ და არ შეეძლოთ პასექის იმ დღეს აღსრულება. Da მიახლნენ ისინი მოსეს და აარონს და უთხრეს: „გაუწმიდურდით ადამიანის გვამთან შეხებით. ამიტომ მოვაკლდით დანიშნულ დროს უფლისათვის მსხვერპლის შეწირვას ისრაელის ძეთა შორის.“ უპასუხა მათ მოსემ: „მაცალეთ, მოვისმენ, რას ბრძანებს უფალი.“ თქვა უფალმა: „უთხარი ისრაელიანის ძეთ: თუ ვინმე თქვენგანი მიცვალებულთან შეხებით გაუწმიდურდება, ან შორეულ გზაზე იქნება, თქვენში თუ თქვენ შთამომავლობაში, აღასრულოს მან პასექი უფლისთვის. მეორეთვის მეთოთხმეტე დღეს, მწუხრის ჟამს აღასრულოს იგი, ხმიადით და მწარე მწვანილით ჭამონ. არ დატოვონ მისგან არაფერი განთიადამდე და ძვლები მისი არ დაამტრიონ. დადგენილებისამებრ აღასრულონ პასექი, ხოლო კაცი, რომელიც სუფთაა, გზაზე არ იმყოფება და არ აღასრულებს პასექს, მოისპოს იგი თავისი ხალხისგან, რადგან თავის დროზე არ მიიტანა უფლის შესაწირი. ცოდვას იტვირთავს ასეთი კაცი. თუ ხიზანი იცხოვრებს თქვენთან და აღასრულებს პასექს უფლისთვის, დადგენილებისა და წესისამებრ უნდა აღასრულოს. ერთი წესი იყოს ხიზნისთვისაც და ქვეყნის მკვიდრისთვისაც. სავანის აღმართვის დღეს ღრუბელმა დაფარა იგი, მოწმობის კარავი. საღამოდან განთიადამდე ცეცხლივით გამოიყურებოდა სავანის თავზე მდგარი ღრუბელი. მუდმივად ასე იყო, ღრუბელი ფარავდა მას, თუმცა ღამით ცეცხლივით გამოიყურებოდა. და როცა აიწეოდა კარვიდან ღრუბელი, მაშინ დაიძრებოდნენ გზად ისრაელის ძენი და იქ ბანაკდებოდნენ, სადაც გაჩერდებოდა ღრუბელი. უფლის ბრძანებით დაიძრებოდნენ ხოლმე ისრაელის ძენი და უფლის ბრძანებით დაბანაკდებოდნენ და მანამდე ჩერდებოდნენ, სანამ ღრუბელი იდგა სავანის თავზე. თუ დიდხანს მრავალი დღე ყომდებოდა ღრუბელი სავანეზე, იცავდნენ უფლის განკარგულებას ისრაელის ძენი და არ იძროდნენ. ზოგჯერ, როცა რამდენიმე დღე ყომდებოდა ღრუბელი სავანეზე, უფლის ბრძანებით რჩებოდნენ და უფლის ბრძანებით დაიძრებოდნენ ხოლმე ისინი. ხანდახან საღამოდან დილამდე აყოვნებდა ღრუბელი და როცა დილით აიწევდა, ისინიც დაიძრებოდნენ. დღისით იყო თუ ღამით, როცა აიწევდა ღრუბელი, მხოლოდ მაშინ დაიძრებოდნენ ხოლმე. და თუ დღეები ან თვე, ან მთელი წელი აყოვნებდა ღრუბელი სავანეზე, იდგნენ ისრაელიანნი და არ იძროდნენ, ხოლო როცა ამაღლდებოდა, ისინიც დაიძრებოდნენ. უფლის ბრძანებით ბანაკდებოდნენ და უფლის ბრძანებით იძროდნენ. იცავდნენ უფლის განკარგულებებს, უფლის დავალებისამებრ, მოსეს მეშვეობით.